ქართულ ოცნებაში ჩვეულებრივი ბრძოლა მიდიოდა გადანაწილებებზე, ადგილების გადანაწილებებზე არჩევნების პერიოდში და ერთ-ერთი ნათელი მაგალითი ის არის, ოდესაც რამოდენიმე დღის უკან კარფში ვიყავით, სოციალურად დაუცველი ოჯახია ის და ანუ ის სიგარების ზღვარს ქვემოთ არის, ერთ პატარა ოთახში ცხოვრობს მრავალშვილიანი დედა, ქმარი უნარ შეზღუდულია და ონიაშვილი გაჟღერდა აქ და ონიაშვილი ანუ დახმარებით მიმართა საკრებულოს, ვიდრე არჩევნები იქნებოდა და თუ არ ვცდები ის 300 ლარით დაეხმარნენ და მეორეთის ჰქონდა დაწერილი განცხადება, იმიტომ რომ წყალი ჩამოდის და სახურავი შეკეთებაზე და აი ყველაზე მარტივი რა ხდება. ქალბატონი მურალოვა, თამარ მურალოვა მივიდა ამ ოჯახთან და ესეთი რაღაცა განუცხადა. ჩვენ დაგეხმარებით იმ შემთხვევაში თუ უკვე არჩევნების პერიოდი იწყება, მოიყვან ტელევიზიებს, შენ ტელევიზიებთან გალანძღავ ონიაშვილს, მერე მე და ბატონი კოტე მოვალ და დაგეხმარებით. ანუ რა ირკვევა აქედან? ყველა რესურსი თავიდანვე არ შეიძლება. თქვენ საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია? მე ვფიქრობ რომ გამოხმაურებები მოყვება და დადასტურებთ ვიდეოს და ოჯახმა გიხმართ თვითონ. დიახ, ოჯახმა მოყვა ეს ყველაფერი. სხვათაშორის ის სიუჟეტი თქვენი ერთერთაც გავიდა და იქაც თქვა რომ დახმარებას დაპირდა, მაგრამ არაფერი არ მიუღიათ ქალბატონი თამარისგან. აქედან გამომდინარე ძალიან სამწუხარო ფაქტთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ როდესაც დემოკრატიაზე გვაქვს ლაპარაკი და გვაქვს სხვადასხვა ისეთ ღირებულებებთან და ლაპარაკი, უბრალოდ სამარცხვინოა, როდესაც კვალიფიცირებულ ადამიანებს, ის ადამიანები, რომლებიც რა კრიტერიუმიც გიდეს, როგორც სახელმწიფოს წარმოადგენს, იმაზე მაღალი კომპეტენციისები არიან და უბრალოდ სახში უშვებ. მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ იმათ არ ეჭვათ სიტყვაზე ქართული ოცნების დროშა და ბატონი კოტეს მაისურებით არ დადიოდნენ.